ომის 216 დღე 216 დღე უკრაინაში რუსეთის მხრიდან საჰაერო იერიშები გრძელდება. აფეთქებებს 11 მშვიდობიან მოქალაქე შეეწირა, 25 დაშავდა, მათგან ყველაზე მეტი ხარკოვის და დონეცკის ოლქში. საავიაციო დარტყმები კიდევ ერთხელ განხორციელდა ნიკოლაევზე, შედეგად 8 მრავალსართულიანი საცხოვრებელი კორპუსია დაზიანებული. დაღუპულების და დაშავებულების შესახებ ინფორმაცია ამ წუთებში ზუსტდება. უკრაინულმა ძალებმა ხარკოვის ოლქში მდებარე ქალაქ კუპიანსკის სამხრეთ გარეუბანი დაიკავეს, ასევე კონტროლი დაამყარეს მდინარე ოსკოლის აღმოსავლეთ ნაპირზე მდებარე მნიშვნელოვან სარკინიგზო მონაკვეთზე. ომის შესწავლის ინსტიტუტის ცნობით, უკრაინელი სამხედროები წინ მიიწევენ დონეცკის ოლქის ქალაქ ლიმანისკენ და ცდილობენ ალყაში მოაქციონ იქ მყოფი რუსეთის ძალების დანაყოფები. უკრაინული მხარის ცნობით, სამხედროებმა ხერსონსა და მელიტოპოლში რუსების კუთვნილი დიდი რაოდენობით აღჭურვილობა გაანადგურეს.